تمارس تسخل باشی تیتک میزورد سلیان چخوره بشم ده که زوله بید گده ادگیل بولی پیره بی پروبلم بزه ساو برو بین داد بوریل سرده پی بی اپخازه تیز کچیز مچخوره بلا بسم تاور گا سچرس در مواد گنس اکم با بین روم توی بیز گنمالو باشی اما اوت امباوی چقال دچ او بیده ده تریتوریم چره بیسه ده کچ ارماوله بیز بوده دیکتا گچ ده سرده پی بشی کچ ارماوله بی گچ ده باقاقه بی انو ایسی تیمت گماریو بارو مکوی საცხოვრე ძალიან სერიოზული მეორე სართულზე ქვეწარმავალი ავიდა ზემოთ. წყლით სავსე სარდაფებიდან როგორც ადგილობრივები ამბობენ ნესტის საცხოვრებელი ბინების ოთახებსაც მოედო როდესაც წვიმისას ვალის მოხდის მიზნით ნაჩქარევად და უხარისხოდ აგებული კედლებიდან შემოსული ნალექიც ემატება. რო შემოვედით ესეთი მდგომარეობა კი არ იყო, მაგრამ კვირის მერე დაიწყო ესეთი როცა წვიმს ხო კედლიდან ჩამოდის წყალი, როცა სიცივეები დაიწყება რო მოთოზა უფრო წყლიანი ამინდები როგორც კი წამოვა კედლებიდან ეგრე ვე ჩამოვა წყალი და ამის რემონტის გაკეთებას აზრი არ აქვს თუ რამე გარედან არ მოხდა ამის შეფუთვა. აფხაზეთის ომის შედეგად დაზარალებული ოჯახების სასმელი წყლის უვარგისობას და დასაქმების პრობლემასაც უჩივიან და აცხადებენ რომ უმჯობესი იქნება თუკი ადგილზე მიმდინარე სარემონტო თუ სამშენებლო სამუშაოებზე მოყვანილი სპეციალისტების ნაცვლად დასახლებაში მცხოვრები კადრები დასაქმდებიან. ორი დღე წყალი შეიძლება შეწყდეს, წყალიც არ მიეწოდება მოსახლეობას და ამასთან ერთად დაბინძურებულია იმ ორი დღის შემდეგაც. ჩვენი თხოვნა იქნება მთელი დასახლების რომ ეს წყლის პრობლემა როგორც საშუალება იქნება ისე მოგვარდეს გასუფთავდეს და სუფთა წყალი მიეწოდოს მოსახლეობას. ამასთან ერთად უმუშევრობა აწუხებს ხალხს, ძალიან ბევრი დაუსაქმებელია, ანუ არის გადასახადები კომუნალური, რომელსაც ხალხი ვერ იხდის. მუნიციპალური განვითარების ფონდში ამბობენ, რომ დატბორვასთან დაკავშირებული პრობლემები მომავალი წლის ზაფხულისთვის მოგვარდება. ეტაპობრივად გამოსწორდება წინამშენებელი კომპანიის მიერ უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების, რისთვისაც ბიუჯეტიდან 1,200,000 ლარი უკვე გამოყოფილია. ახალი ხელისუფლების პირობებში მოხდა ცვლილების განხორციელება. რაც წარმოადგენს ფოიზოლაციის სამუშაოებს, გამოიღო 1,200,000 ლარი. აღნიშნული დეფიციტების და პრობლემების აღმოსაფრთხოებას და არსებული წლის განმავლობაში დაიწყება სამშენებლო სამუშაოები. თამარის დასახლებაში აფხაზეთის ქუჩაზე ამჟამად 22 კორპუსი დგას, სადაც იზოლებით გადაადგილებული 608 ოჯახი ცხოვრობს.